ვთავაზობთ ლურჯი აგავასგან მიღებულ ორგანულ ინულინს, რომელსაც ხშირად ფრუქტანის ოლიგოსაქარიდს უწოდებენ. გაეცანით ინულინის გავლენას ადამიანის ორგანიზმზე. პრებიოტიკური ეფექტი, გაუმჯობესებული საჭმლის მონელება, სისხლში შაქრის დონის რეგულირება, ქოლესტერინის დონის დაწევა, იმუნური სისტემის მხარდაჭერა, მადის შემცირება და წონის კლება, მინერალების გაუმჯობესებული შეწოვა, ანტიოქსიდანტური თვისებები, ნაწლავის დაავადებების განვითარების რისკის შემცირება. ფრუქტოოლიგოსაქარიდი არის ხსნადი პრებიოტიკური ბოჭკო, რომელიც მდგრადია საჭმლის მონელების მიმართ და აღწევს მსხვილ ნაწლავში თითქმის უცვლელი. ნაწლავის პრობიოტიკური ბაქტერიები მოიხმარენ ინულინს და, თავის მხრივ, წარმოქმნიან მოკლე ჭაჭვის ცხიმოვან მჟავებს, რომლებიც კვებავს მსხვილი ნაწლავის ლორწოვან უჯრედებს. ამრიგად, ინულინი ხელს უწყობს ნაწლავის ჯანმრთელობისა და ფუნქციის შენარჩუნებას. ინულინს აქვს სასიამოვნო გემო, რომელიც მცირე სიტკბოს ანიჭებს საკვებს და სასმელებს, მაგრამ აქვს ძალიან დაბალი გლიკემიური ინდექსი და არ ახდენს უარყოფით გავლენას ორგანიზმში გლუკოზის დონეზე. უფრო მეტი ინფორმაცია, თუ როგორ მოქმედებს ინულინი წონის კლებაზე და ზოგადად ჯანმრთელობაზე, იხილეთ ვიდეოს თანდართულ ტექსტში. პროდუქცია არის უმაღლესი ხარისხის. დამზადების და შეფუთვის ადგილი: ამერიკის შეერთებული შტატები, წარმოებულია GMP-ს საერთაშორისო სტანდარტების დაცვით.